ალტე უნივერსიტეტი წელს უკვე მესამედ ატარებს სასკოლო სტარტაპ მარათონს, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდებში მეწარმეობის, ინოვაციური აზროვნებისა და ბიზნეს უნარების განვითარებას. სტარტაპ მარათონი მოსწავლეებს აძლევს შესაძლებლობას გაიგონ, რა არის მეწარმეობა და რა ეტაპებს გადის იდეა, სანამ რეალობად იქცევა. პროექტში ჩართვა შეუძლიათ მე-10, მე-11 ან მე-12 კლასის მოსწავლეებს საქართველოს ნებისმიერი კუთხიდან, თუ აქვთ ინოვაციური იდეა და სურთ მისი განვითარება. სტარტაპ ეკოსისტემა, როგორც მთელ მსოფლიოში, ასევე საქართველოში განსაკუთრებით ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სექტორს წარმოადგენს. ზუსტად ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის შევქმნათ ისეთი გარემო, სადაც მათ შეეძლებათ შეისწავლონ ზუსტად ის ეგრეთ წოდებული სქილები და უნარჩვევები, რომლებიც მათ დაეხმარებათ საკუთარი იდეების განხორციელებაში. სტარტაპ მარათონი არა მხოლოდ იდეების შეჯიბრია, არამედ სწავლებისა და განვითარების ერთიანი პროცესი, რომელიც მონაწილეებს სხვადასხვა მნიშვნელოვან გამოცდილებას თავაზობს. პროექტი რამდენიმე ეტაპს მოიცავს, რომელიც მოსწავლეებს შესაძლებლობას აძლევს შეიმუშაონ თავიანთი იდეები, გაიღრმავონ ცოდნა და მიიღონ პრაქტიკული უნარები. პირველი ეტაპი კი იდეების რეგისტრაციაა, რაც მონაწილეობის მსურველებმა პროექტის ოფიციალურ გვერდზე 25 თებერვლის ჩათვლით უნდა გაიარონ. მეწარმეობისა და ინოვაციების ცენტრი დახვდებათ ამ ახალგაზრდებს ჩვენს უნივერსიტეტში, სადაც გამოცდილი მენტორები, ადამიანები, რომლებიც უკვე წლებია ეგრეთ წოდებული სტარტაპერები არიან და ქმნიან ამ ინოვაციურ ეკოსისტემას, მათ დაეხმარებიან საკუთარი იდეების განხორციელებაში, საკუთარი იდეების ხორცის შესხმაში და ზუსტად ამიტომ მინდა ყველას მოგიწოდოთ ახალგაზრდებო, ჩაერთეთ მარათონში. ეს არის ნამდვილად უნიკალური შესაძლებლობა, რომ სრულიად ახალი, განსხვავებული უნარჩვევები შეიძინოთ და იმ სამყაროში შეაბიჯოთ, რასაც სტარტაპერობა ქვია. სტარტაპ მარათონი უნიკალური შესაძლებლობაა მოსწავლეებისთვის. გასული წლების გამარჯვებულების მაგალითზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ მარათონი მოგცემთ შესაძლებლობას შეიძინოთ რეალური გამოცდილება, გაიცნოთ წარმატებული მეწარმეები და მიიღოთ პრაქტიკული ცოდნა ბიზნესისა და ინოვაციების შესახებ. სტარტაპ მარათონი იყო ერთ-ერთი გამოწვევა და გამოცდილება, რომელშიც მონაწილეობა მივიღეთ სპონტანურად და აღმოჩნდა ისე, რომ გამარჯვებულებს შორის აღმოვჩნდით. გრანტი, რომელიც მოვიპოვეთ, არ იყო მხოლოდ ფინანსური მხარდაჭერა, ეს იყო მოტივაცია, რომელიც დაგვეხმარა ჩვენი იდეა გვექცია რეალობად. ამასთანავე მოგვიწია სხვადასხვა საერთაშორისო კონკურსში მონაწილეობის მიღება, საერთაშორისო ასპარეზზე გასვლა, რაც დაგვეხმარა შემდეგ მაგალითად მოგვეპოვებინა ჯიტას საგრანტო კონკურსში გამარჯვება. ვინც პირველად იღებს მონაწილეობას კონკურსში, ვურჩევ რომ გაბედონ, სცადონ და იმოქმედონ. ალტე უნივერსიტეტი ინარჩუნებს ლიდერი უნივერსიტეტის პოზიციას ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სფეროში, მჭიდრო თანამშრომლობით როგორც კერძო, ისე სახელმწიფო სექტორთან. უნივერსიტეტის მიზანია ყოველწლიური სტარტაპ მარათონი გახდეს საერთაშორისო მასშტაბის ღონისძიება, რომელიც ფართოდ მოიზიდავს დამწყებ ანტრეპრენერებს, ინვესტორებსა და გამოცდილ მეწარმეებს, რაც მას ინოვაციების განვითარების ერთ-ერთ მთავარ პლატფორმად აქცევს.